ჯარჩი ხავს ეხლა ამჟამად. ეს უფრო სიმაზია ჩემი. მე და ჩემის გადაწყვეტილებას პირადად პაპისთან ამავდროულად ვაჟკაცობას ახლავს თან ეს ადამიანობის რა. იმიტომ რომ ყველა ქალი მართლაც ვერ შეძლებს ამ ყველაფერს. ყოველთვის გვეუბნებოდა იმას რომ ესე ცხოვრებით მიცხოვრია შვილო და მე თქვენ გვერდში ვარ და არაფერს არ გაგიჭირებ რა. ყოველთვის იმედი ქონდა და ყოველთვის იმედი მქონდა ჩემის. ჩემი მეუღლე რო 6 რიცხვში დაიღუპა იყო კოდორის ხეობაში. ერთ-ერთი რა ქვია სამუშაო ბრძანების შესრულების დროს აფეთქდა ნაღმს. და გორში როდესაც რიან თვითფრინავით გადმოაფრინეს, აი მაშინ შემატყობინეს უჩემი მეუღლე აღარ იყო. ამ დროს მეხუთე თვეში ვიყავი, 4 თვეში ვიყავი. უდიდეს ტკივილს რო გრძნობდი, აი ამ ჩემმა შვილმა უზომოდ გამაძლიერა. მიამაყება ჩემი მეუღლის საქმიანობა და გმირულად წავიდა ამ ქვეყნიდან. რო დავინახე რომ მან ფორმა ჩაიწოდა, ვეღარ გაიხადა. შემდეგ სურვილი მომეძა რომ მე მის მაგივრად ვატარო ფორმა და ალბათ რა ვიცი სანამ შემეძლება ჯარში ვიქნები. მსახურობდი პირველ ქვეით ბრიგადაში, შემდეგ მეხუთე ქვეით ბრიგადა გახდა. ამჟამად ისევ პირველ ქვეით ბრიგადა დღემდე მსახურობ და გავაგრძელებ ალბათ მუშაობას, იმიტომ რომ ჩემი შემოსავლი და ჩემი დიდი მეტი ეგ არის. ისე რომ მზად ვარ სამსახურში.